Nikola Jejilova analyticos არის ჩვენთან სტუმრად. Მოგესალმებით გაბატონელებით. Მოულოდნელი ვიზიტი იყო ალიევის დავიწყოთ ამით, რას უკავშირებთ, რა შეიძლება ყოფილიყო მიზნები ამ ვიზიტის და საინტერესო ინიციატივით იყო ის ჩამოსული. Მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Ზოგადად რეგიონში ძალიან საინტერესო ვითარებაა და ეხლა ყველა სახელმწიფო ცდილობს რომ შექმნილ ვითარებაში მაქსიმალურად მეტი მიიღოს თავისთვის. მით უფრო ალიევი როგორც გამარჯვებული ასე ვთქვათ სახელმწიფოს მეთაური ის ცდილობს რომ თავის პოზიციები ახლა რეგიონში განამტკიცოს მე მაინც ესე მქონდა წარმოდგენილი რომ საუკეთესო ვითარებაში საქართველოს თავად უნდა წასულიყო ამ ინიციატივით სამხრეთშიც და აზერბაიჯანშიც ახლა ჩანს რომ ალიევია ხოლმე ინიციატივა ამის სიგნალები იყო სხვათაშორის თავდაპირველად მცირე სიგნალები რომ ღარიბაშვილს თითქოს ჰქონდა ამის ინიციატივა ხო თითქოს არაფერი არ ვარგა მით უმეტეს ჩვენს დროში თითქოს არა ახლა ყოველ ნაბიჯს და ყოველ წუთს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სხვათა შორის ძალიან Messi ამოვნას რომ თავად ალიევმა თქვა რომ ამისთვის საუკეთესო ადგილი ამ სამშვიდობო ინიციატივებისთვის არის საქართველო მაგრამ ნამდვილად კარგი იქნება თუ კვლავ თბილისი იქნება ამ სამშვიდობო როგორც გეოგრაფიული ადგილი ამ სამშვიდობო ინიციატივების ცენტრი მაგრამ თავად სამშვიდობო ინიციატივების არსის შეთავაზებაა და შინაარსი ყველაზე მნიშვნელოვანი და მე არ ვიცი რამდენად აქვს მზაობა ამისთვის დღეს საქართველოს ხელისუფლებას იმიტომ რომ გულისხმობ იმას რომ არა მარტო ის სადაც შეთანხმებაზე ხელი ეწერება არამედ აგდალე მნიშვნელოვანია არა მხოლოდ გეოგრაფიული სივრცე არამედ სახელმწიფო რომელიც გარკვეულად შეიძლება იქცეს ამ ხელმოწერილი დოკუმენტის გასასრულების გარანტად აი ამისთვის რა მექანიზმი ანუ ამ როლის შესრულებას შეეჭვეგეპარება არ ვიცი რამდენად აქვს მზაობა რამდენად უფიქრიათ ამაზე იმიტომ რომ არის მთელი რიგი თემები ეხლა ამ სამ ქვეყანას შორის სამხრეთ კავკასიის სამ ქვეყანას შორის რომლებიც შეიძლება კვლავ გახდნენ იმპულსები სამწუხაროდ რაღაცა ესკალაციისთვის და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის კულტურული მემკვიდრეობის თემა. Აი მე არ ვიცი იმდენი რამის გაკეთება შეიძლება ეხლა საქართველოსთან ამ მიმართულებით რომ რატომ არ აკეთებენ ამას რატომ არ ფიქრობენ იმიტომ რომ ეს იქნება გარკვეული დაცვის მექანიზმები ეს იქნება სამ სახელმწიფოს შორის ასე ვთქვათ ნდობის აღდგენის მეტი შესაძლებლობები გარდა ამისა იქ არის საუბარი სამშვიდობო მისიაზე რომელსაც ითხოვს ფაშინიანის საერთაშორისო ეგიდით რატომ არ შეიძლება რომ ამ სამშვიდობო მისიაში იყვნენ ქართველები რომლის მიმართ ძალიან სერიოზული ნდობა აქვს და ძალიან დიდი გამოცდილება და გამოცდილებაც გვაქვს და გარდა მაგისა აქ არის ყველაზე მთავარი ნდობის ფაქტორი ქართულ კონტინგენტზე ვერ იტყვის უარს ვერ სომხეთი და არ იტყვის და არც აზერბაიჯანი ანუ მილიონი ინიციატივა და მოხდა საფრანგეთთან მიმართებით ხო მინდა რომ აი ეს პრეისტორიაც გაიგონდა ძალიან მნიშვნელოვანია ის თემაც რომ მოლაპარაკებების ფაქტორი ხა ალიევი იქცევა ისე როგორც გამარჯვებული ხო ალიევის ინტერესი ასეთი კვეთრად გამოხატული რა შეიძლება უკავშირებდებოდეს გარდა გაცხადებული საჯარო განცხადებებისა უქმე დღეს ჩამოდის მოულოდნელი ვიზიტით ძალიან კაფეო განცხადებებს აკეთებს ანუ გარდა ამ ინიციატივებისა იმალება რამე მის მიერ დავამატებ ანაკლია რატომ ახსენა რას ნიშნავდა ანაკლის ინტერესების ანაკლია ცხადია ეხლა სომხეთ აზერბაიჯანს თურქეთს და ირანს შორის მიმდინარეობს უკვე გარკვეული საუბრები და იცი ძირითადი თემა არის ეს ზანგეზურის დერეფანი და თქვენ იცით რომ იყო საუბარი იმაზე ნახეთ ერდოღანი ძალიან მოქნილი პოლიტიკოსია და ძალიან ჭკვიანურად თამაშობს. ახალ გეოპოლიტიკურ ვითარებას ალღვა. მან თქვა თავის დროზე რომ იმიტომ რომ არ შეიქმნას წინააღმდეგობები და ასე შემდეგ და რუსეთის ფაქტორი არ გახდეს გადამწყვეტ ეხლა ერდოღანისთვის მნიშვნელოვანია რომ რუსები რაც შეიძლება მალე გავიდნენ იმიდან რა ქვია ყარაბახიდან და დატოვონ კავკასიის ერთი სახელმწიფო მაინც ხო მან ის ჩავიდა ირანში და ირანთან დაიბევა ეს საკითხი რომ ნახიჩევანის გავლით ირანზე გავლით ასე ვთქვათ მოხდებოდა ტვირთების გატანა ხო ამითი ფაქტორი რატო გააკეთა ეს იცით რომ რუსეთის ფაქტორი დაებალანსებინა და უბრალოდ ამოეგდო ამ მათი როლი ამ ვითარებიდან ასე რომ ძალიან ბევრი ინტერესი იკვეთება ეხა კავკასიაში. Პირველ რიგში მოდი ვილაპარაკოთ ალიევის ინტერესებზე. Გარდა იმისა, რომ ეხა ყველგან ყველაფერი ისე დაალაგებული არ არის, როგორც ჩვენ გონია ხოლმე. Მიუხედავად იმისა, რომ ალიევი გამარჯვებული, ალიევს აქვს შიდა პოლიტიკური პრობლემები. Ამ შიდა პოლიტიკური პრობლემების გამო მას გარკვეულწილად უწევს ბალანსის შენარჩუნება რუსეთს თურქეთს შორის, იმიტომ რომ ეს შორსტაგუყოს ეს თემა ბევრ ამეზეა. დამოკიდებული. Ამიტომ მას ჭირდება მეტი ინიციატივა, მეტი სიმყარე, როგორც რეგიონული ლიდერისა, რომ შიგნით გაიმყაროს ქვეყნის შიგნით პოლიტიკური ძალაუფლება, რომელიც გაგიკვირდება და არც ისე მყარია, როგორც ახლა შეიძლება ეს გარედან ჩანს. Რაც შეეხება ანაკლიას, შემთთვის სრულად გასაგებია და კარგიც არის, რომ არა მარტო აზერბაიჯანი იქნება მოსურნე, არამედ იქნება დაუშვი I am processor of rice, Hebaki, Gagarin, Tuna Davas, I Safranget is Ambawis, I interest on Mukletron with Ratali, we had an Ashaulips and Shetakobis Gaporma Bisham, the Ho, that's some Hesada Safranget Choris Gaporum, the Archavi Dali, Spanish. Hope, Esi Oalivis Initiativa, the Tutquan Argachiam Chinab, the Piradi, Erdogan, did that come up of Piliarchanda, Missiam Gadat Quatilabit, Tagaeroshi, Dalian Bevri Drodaut. Erdoganma რეგიონში სომხეთის ინტეგრაციას უფრო მეტი ვიდრე აზერბაიჯანზე საუბარს ხო ნუ აი ეს იცით როგორ იყო მანამდე ამ ომამდე როდესაც მთლიანად ასე ვთქვათ დაიკავებდა ყარაბაღს აზერბაიჯანული არმია ეს ასე ვთქვათ ალიევის კიდევ ერთი დამოუკიდებელი ნაბიჯი იყო რომელიც ცოტა გადახურვა იყო წინასწარ არსებული შეთანხმებებისაგან ევროპულ ფორმატში. Ამიტომ ეხა გასაგები ალიევს თავისი ინტერესები აქვს, ხო, მაგრამ ჩემთვის თავარია ჩვენი მიზნები როგორია. Მადლობა ძალიან დიდი ბევრჯერ მოგვიწევს მოკლედ მომავალშიც ამ თემებზე ლაპარაკი ლილა ჯეჯელავა პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ასეთი იყო ფორმულა დღე-დღეს წინ